ცოტა ხალხი შემოვიდეს და აუცილებლად უნდა შევეხო გარკვეულ თემებს, რომლებიც რაღაც რატომ დამხვდა პრაიმჰაუსში ყოფნის პერიოდში. რა თქმა უნდა, არ მაქვს ტელეფონი და არ ვიცი გარეთ რა ხდება, როგორ ხდება, რას აკეთებთ და რას არ აკეთებთ. ბევრ თემას შევეხები, ბევრ რამეს ჩავშლი, ამ ლაივსაც დავტოვებ აუცილებლად. Და გამგები გაიგებს, ვინც ვერ გაიგებს, არც მაგაზე არ მაქვს პრობლემა. მე ჩემს სათქმელს აუცილებლად თავიდან ბოლომდე გეტყვით. დავიწყოთ თემა იქედან, რომ რაც არ უნდა გავაკეთო, რაც არ უნდა ვქნა, კარგად მოვიქცე, ცუდად მოვიქცე, ყველაფერში აბსოლუტურად გამოვკალთ ის ამბავი ისე, რომ თითქოს მე ვარ დამნაშავე. ფოტოსესია, რომელშიც მონაწილეობა არ მივიღე, არ მივიღე იქიდან გამომდინარე, რომ ეს ლაიქები იყო ნაყიდი. მომიწოდებდით, წერდით პირადში, რომ მე უსამართლო ვარ, უსამართლოდ ვაპირებ პროექტში მონაწილეობას, გამარჯვებას, გარკვეულ წილად და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, მე პატივი ვეცე ჩემი გულშემატკივრის მოწოდებას, რომ არ მიმიღო ესეთ უსამართლო, არათანასწორ ბრძოლაში მონაწილეობა და გავეთიშე ფოტოსესიას. ფოტოსესიის გათიშვიდან რამოდენიმე, ანუ გაიგეთ ეს, რომ გავეთიშე, მერე უკვე ამაზე დამაბულინგეთ, რომ რას ქვია გამოეთიშე ამ ფოტოსესიას. რაც არ უნდა გავაკეთო და როგორაც არ უნდა მოვიქცე, ყველაფერში დამნაშავეს, გამოყავართ მე და ეს გავიგე, მივიღე. ეს თავიდან ჩემზე ძალიან მოქმედებდა, გულთან მიმქონდა, მაგრამ ეხლა ეს ვეგუები ამ ყველაფერს და ხვდები, რომ თქვენ ხართ ადამიანების დიდი ნაწილი, რომელსაც რა დაგიშავეთ საერთოდ არ ვიცი, უბრალოდ გაქვთ ზიზღი ჩემს მიმართ და რაც არ უნდა გავაკეთო და რა პოზიციაშიც არ უნდა გამოვჩნდე, ყველაფერში ცდილობთ ჩემს ადანაშაულებას. ეხლა რაც შეეხება თემას იმას, რომ ანამ გააჟღერა ჩემი ყოფილი მეუღლის ახლანდელი ცოლი პროექტში. მე როგორც ქალმა ქალს ავდექი და ამაზე ავტეხე ძალიან დიდი ამბავი, რომ რას ქვია თქვენ ამას აკეთებთ, აჟღერებთ, მე თუ ვინმეს ვახსენებ, მე თუ ვინმეს მოვიხსენებ ჩემ პირად ცხოვრებაზე. მე ვთვლი, რომ მე ამის უფლება მაქვს, ეს ჩემი ცხოვრება, ჩემი ისტორია და ვთვლი, რომ ამაზე თავს არ შევიზღუდავ. მე იქ ყავაზე ჩამოვჯდები თუ რაიმე თემა იქნება ისეთი, რომ ვიღაცამ შემეკითხოს რა იყო შენს ცხოვრებაში, რა იყო გარდამტეხი, ან ვიღაცამ მოყვეს თავისი ამბები, მე არ ვფიქრობ იმას, რომ თავი უნდა შევიზღუდა ჩემ პირად ცხოვრება. ეს საუბრის უფლება მე მაქვს, მაგრამ სხვების გაჟღერების უფლება, სხვებს ამაზე საუბრის უფლება არ აქვს. მე რომ მგონია, რომ ეს ადამიანები მე მასაფორთებენ, ესე რომ ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ აფხაზეთის ხმაში გასული გადაცემა ჩემი ყოფილი მეუღლე და მისი ახლანდელი ცოლის საუბარი ჩემთვის იყო საკმაოდ უმძიმესი, როცა გამომიგზავნა ჩემმა გულშემატკივარმა, პასუხი იყო ჩემი ესეთი: მე როცა მართლა სიცოცხლესთვის ვიბრძოდი, მართლა ძალიან ცუდად ვიყავი, ფსიქოლოგიური პრობლემები მქონდა, სუიციდის მცდელობები მქონდა, ძალიან რთული მდგომარეობით საავადმყოფოში ვიწექი და წინა დღის დაშორებული ვიყავი ამ ადამიანს, ეს ადამიანები იდგნენ და მაშინ არ გამოიჩინეს ჩემს მიმართ სოლიდარობა, მაშინ როცა მე მართლა ცუდად ვიყავი და ფოტოზე დებდნენ კარაოკედან და ხსნიდან სიყვარულს, თუ როგორი მაგარი რამია და თუ როგორ იმარჯვებს ეს სიყვარული თურმე. მაშინ არავის გამოუჩენია ჩემს მიმართ სოლიდარობა და რაღაც რატომ, როცა ავდექი ჩემს თავს ერთ მშვენიერ დღეს, როცა ვუთხარი, რომ თაია, შენ ეხა უნდა გადარჩე. მომენტი, როცა ჩემს ცხოვრებაში მივხვდი, რომ მე იქ ან დამთავრდებოდი, ან გადავრჩებოდი, იყო მარტო საკუთარ თავთან დარჩენილი ოთახში. ბევრჯერ მომიყოლია ეს თემა და კიდევ ერთხელ იმიტომ მოუყვები, რომ ხაზი გაუსვა ბევრ ამას. მაშინ, როცა ოთახში სრულიად მარტო დარჩენილმა მივხვდი, რომ საათიც კი მუშაობდა და მე უფუნქციო ვიყავი, თვალს ვერ ვახელდი და ვერ ვხუჭავდი,
აი მაშინ ვთხარი ჩემ თავს რომ უნდა გადავრჩენილიყავი, უნდა ამდგარიყავი და ბრძოლა უნდა დამეწყო. ბრძოლა ჩემი სიმართლისთვის და ჩემი სამართლიანობისთვის და გამოვედი, მოუყევი ჩემი სიმართლე და მერე დამასაფორთეს. მერე თქვენს რომ უი თურმე მის ჩემი სიმართლე მაქვს, უი თურმე შეიძლება კარგი ადამიანი ვიყო. ყველამ კარგად მოისმინათ ამ ადამიანების განცხადება აფხაზეთის ხმაში, როცა იყვნენ გიორგი ნაზღაიძესთან სტუმრად. კარგი, მე მივხვდი აქ რაშიც იყო საქმე რეალურად, იმიტომ რომ თუ ქალი სოლიდარული ხარ ქალების მიმართ, არასოდეს არ დაჯდები და არასოდეს არ გააკეთებ ისეთ რაღაცას, როცა იცი რომ მეორე ქალი სავადმყოფოში სიცოცხლისთვის იბრძვის, შენ სერენადებს არ იმღერებ და ფოტოებს არ გამოაქვეყნებ. ეს არის დაუწერელი კანონი და მე როცა ვინმე ცუდად ხედავ, თუნდაც ამაში ჩემი ოდნავ ბრალეულობაც არ იყოს და როცა ვინმას ვხედავ რომ მართლა ძალიან ცუდად და მე მართლა ძალიან ცუდად ვიყავი, მე არ დავიწყებ გამოფენას ფოტოების და სერენადების სიმღერებს. მე მივხვდი აფხაზეთის ხმაში ამ ადამიანების გამოსვლა იყო ფარსი და ტყუილი, იმიტომ რომ დაინახეს რომ ძალიან დიდი მხარდაჭერა მქონდა, სავარაუდოდ პირადშიც მიუვიდათ ისეთი შეტყობინებები რომ ვერ აუვიდნენ ამ ხალხის მინაწერს და ადგნენ და აფხაზეთის ხმაში დამასაფორთეს. It's okay, კაი, მივიღე და მეთქი, კაი, დამთავრდა, დასრულდა, დამასაფორთა, როგორც ქალი ქალს, მე ჩემი ცხოვრება მაქვს დღეს და ჩემი ცხოვრებისთვის ცხოვრობ და საერთოდ არ მახსენდება არც ერთი არსებობა, არც მეორის, არც მესამის და არც მეოთხის. ჩემ თავს, ჩემს ცხოვრებას ვული და ჩემს კარიერას ვაწყობ და ხალხი დგებით და მე პროექტში, როცა მიჟღერებენ, უკვე რომ მგონია რომ ეს ადამიანები მასაფორთებენ, რაღაცას მაინც ოდნავ მაინც რაღაცას იაზრებენ, რაღაცას მაინც ხდებიან საერთოდ და მოდი, კაი, მივიღებ მე მამსაფორს, მიუხედავად იმისა, რომ მე როცა მჭირდებოდა ეს საფორთი, მაშინ არავინ არ ჩანდა ჩემთან და არავინ არ იყო ხმის ამომღები და იმის მთქმელი, რომ თაია, ყველაფერი კარგად იქნება და მარტო გაუმკლავდი ყველაფერს აბსოლუტურად. მაშინ როცა სიცოცხლისთვის ვიბრძოდი, თქვენ ხალხი ფულებს კრებდით, რომ ეს ადამიანები საზღვარგარეთ დაგესვენებინათ და გაგეშვათ. ხალხი კონკრეტული ქალები, რომლებიც დღემდე თავს არ მანებებთ და დღემდე მიწევთ საშინელებებს და დღემდე ცდილობთ, რომ რაღაცნაირად ცუდი ადამიანი თქვენ საქციელებზე უხსოვთ ხას. ეხა გავაგრძელებ იმ ორზე საუბარს. იმ ორმა შეთანხმებულად, აბსოლუტურად ყველაფერი ანასთან აქვს შეთანხმებული, ამას მივხვდი იქედან, რომ მე სალომეს ხსენების გამო კონფლიქტში შევედი ანასთან. ორი დღე გავკიოდი, დღესაც გავა გადაცემე, მე რა უფლება გაქვს სალომეს ახსენებ, თქო და ამ დროს თურმე სალომე ნიკოლაი უშხვანი მთავარი ადმინი ყოფილა ანას გულშემატკივრების ჩატის. თქვენ გგონიათ, რა, რის გაკეთებას ცდილობთ, მაინტერესებს? ხო გამოხვედით საჯაროდ და ხო ცდილობთ, რომ დამიპირისპირდეთ? მარტო იმით ცდილობთ, დამიპირისპირდეთ, რომ მასაფორთებთ მე და ამბობთ, რომ გინდათ, რომ წარმატებული ვიყო და კი რაღაცეებში შეიძლება მართალი ვიყო, აფხაზეთის ხმის გადაცემა ჩართეთ, რასაც საუბრობთ, და მერე, როცა მე კარგი, საერთოდ თავს ხუჭავ ყველაფერს და გადავდივარ სხვა ცხოვრებაზე და სხვა ცხოვრების ეტაპზე და მაშინ როცა თქვენ გახსენებენ პროექტში არასასიამო, საერთოდ მოწმენდილ ცაზე, საიდან, ანუ მე ვფიქრობ და ამის, არ ვიცი, რაღაცნაირად ამაში დარწმუნებულიც კი ვარ, რომ ეს ყველაფერი არის თქვენი გაკეთებული. ანას საუბრები სალომეზე არის თქვენი შემოტანილი პროექტში, იმიტომ რომ თქვენ გაწყობთ, როგორც ჩანს, რომ ესე იყოს, ასე ღიად დასაფორთება ადამიანის, რომელთანაც მე კონფლიქტში ვარ და თან იძახით, რომ ვითომ მე მასაფორთებთ, ნიშნავს იმას ავტომატურად, რომ თქვენ სინამდვილეში აკეთებთ ძალიან ცუდ საქმეს. მე ერთი შეკითხვა მაქვს და ამ შეკითხვაზე პასუხი მაინტერესებს. რატომ არ აგრძელებთ ბედნიერ ცხოვრებას? რატომ არ ცხოვრობთ თქვენი ცხოვრებით? რატომ არ ხართ ბედნიერები? რატომ არ ცდილობთ, რომ ანუ მიხედოთ თქვენ თავს და თქვენ ცხოვრებას? ზიხართ, აი,
Primehouse-ის გვერდზე და თუ ვინმესთან კონფლიქტში შევალ, აბსოლუტურად ყველას ასაპორტებთ და თუ ვინმესთან კარგი ურთიერთობა გქონთ, აბსოლუტურად ყველას აჰეითებთ. ეს ნორმაა. თქვენ გგონიათ, რომ ხალხი სულელია და ამ ყველაფერს ვერ დაინახავს, თუ რაღაცა სამარცხვინო ქალების 12 ქალიანი სამარცხვინოების შეკრება რო გაქვთ, გგონიათ, რომ ამ შეკრებით რამეს იზამთ? ყველაფერი გაშიფრულია თავიდან ბოლომდე. სალომე უშხვანის ძმა ნიკოლაი უშხვანი რომ ანას ადმინია, ამით ყველაფერია ნათქვამი თავიდან ბოლომდე. ციდან ჩამოდით, მიწაზე დადექით და აწიწოდეთ. საჯარო დაპირისპირება როგორია? მე გაჩვენებთ თავიდან ბოლომდე, პლატფორმა თქვენზე დიდი ამ ეტაპზე მიმაგდა. გამოვიყენებთ ჩემს ყველა პლატფორმას, რომ პასუხი გაგცეთ ყველაფერზე აბსოლუტურად, არ გავჩუნდები, დილაპარაკებ ყველაფერზე ხმამაღლა და ყველა სათითაოდ პასუხს გაგცემთ აუცილებლად. არ გეგონოთ, რომ მე ვერაფერს ვერ ხვდები, მე აუცილებლად ყველაფერს ხვდები და ყველა თითოეული თქვენთაგანი გადაიხდით აუცილებლად იმ ყველაფერზე, იმ ბინძურ თამაშებზე, რასაც გარედან აკეთებ. თქვენ თამაშობთ ბინძურად ძალიან, ეს ბინძურად თამაში არ შეგრჩებათ არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ხალხი სულელი არ არის. ხალხი ყველაფერს ხვდება და მე ხალხის ყურამდე აუცილებლად მივიტან თქვენ სახეებს. რაც გამიკეთეთ, რა დონემდეც დამიყვანეთ, ფეხსი ავდექი, ვიბრძოლე, ყველაფერი გავაკეთე გადარჩენისთვის და დგებით და უფრო უარესებს მიკეთებთ, უფრო ბინძურად მეთამაშებით და არ არის პრობლემა, თქვენ ბინძურ თამაშებს აუცილებლად ფარდას ახვდით. სად დაკარგეთ საერთოდ? სად დაკარგეთ ადამიანობა? არ ვიცი და სალომეზე არ მოგვს საუბარი. არასოდეს არ გავანწყავთ ჩემ ცხოვრებაში, როგორც ქალი მეცოდება, ჩემ ლაივშიც ვიტყვი, რომ როგორც ქალი სოლიდარობას უცხადებ, იმიტომ რომ სუსტად ვიცი, რასაც გამოივლის დღეს, ხვალ თუ არა 10 წლის მერე მაინც გამოივლის. მაგრამ რაც შეეხება ნიკა ქართველს, ნიკა ქართველმა სად დაკარგა საერთოდ? ჩოხა ახალუხი სად გაძურა ქალებს, რომ კომენტარებში აგინებს და ლანძღავს? ამ კითხვაზე პასუხი მაინტერესებს. ქართველი კაცები ეგრე არ იქცევია. ქართველმა კაცებმა ქალების ფასიცია, ქართველ კაცებს კაცობა აქვს. ქართველი კაცები ბოდიშსაც იხდიან, ცხოვრებასაც აგზავებნა, ბინძური თამაშებით არ თამაშობენ და ცოლის ძმებს ჩუმად ადმინებად არ აყენებენ და ზურგს უკან ქალებს არ ეფარებიან. კაცობა ისწავლეთ, ქალობა ისწავლეთ, ადამიანობა ისწავლეთ და გააგრძელეთ ცხოვრება ისე, როგორც საჭიროა. აიტანეთ, რომ ძლიერი ვარ, აიტანეთ, რომ ფეხზე დავდექი და აიტანეთ ისო თქვენ სახეს მასკებს აუცილებლად ჩამოხსნით. გინდა ანას უკან ჩამოეფარეთ, ვისაც გინდათ იმას ჩამოეფარეთ უკან, აუცილებლად ჩემ საქმეს ყველგან ვიტყვი, აიტანეთ და გაიტანეთ ის, რომ გადავრჩი, ძლიერი ვარ და აბსოლუტურად ყველაფერზე პასუხს გაგებინებ და პასუხს გაგცემ. ჩემს ყველა პლატფორმას გამოვიყენებ იმისთვის, რომ თქვენი სახე კიდევ ერთხელ ვაჩვენო ხალხს. ეხლა რაც არ უნდა დაიმალოთ, რაც არ უნდა გააკეთოთ, იცოდეთ, რომ ყველაფერს გამოვაშკარავებ. ეხლა ძალიან აღელვებული ვარ. მე რომ გონია, რომ ვიღაცეები შიგნით მებრძვიან და მე რომ გონია, რომ ანა თამაშობს და მე რომ გონია, რომ ანა ჩემს ამბებს იყენებს, თურმე ანას უკან დგას სალომე უშხვანის ძმა და ჩემი ყოფილი ქმარი. ეს თუ თქვენ ნორმად მიგაჩნიათ და თქვენ თუ ეს რამეთ მიგაჩნიათ საერთოდ, მე არ ვიღებ ხმას, მაგრამ აუცილებლად ჩემს სიმართლეს დავამტკიცებ და მივიტან ბოლომდე. საკოცოთ მიყვარხართ, ბედნიერ დღეს ისურვებთ. მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ აი ეხაც ძალიან ბინძურ თამაშში გამქვეს, ძალიან ბინძურ შოუში მომახვედრეს, ძალიან ბინძურად ვცდილობებ ჩემს წარმოჩენას და გამოჩენას, მაგრამ არაფერი არ გამოგივათ, არაფერი არ გამოგივათ, ყველაფერს აბსოლუტურად დასაბუთებით ავხსნი ფარდას. მიყვარხართ და კოცნით ძალიან და ძალიან დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვისაც ჩემი გჯერათ, ვინც მომყვებით და ძალიან ბევრი ხართ და მადლობა ამისთვის. არ ეგონოს ვიღაცა 12 კაციან სამარცხვინო ქალების შეკრებას, რომლებმაც ფული და აკრიბეს და სასწაულები აკეთეს, იმიტომ რომ მეორე ქალის ოჯახი დაენგრიათ სხვისი ქალის სხვების ოჯახის აშენების ხარჯზე. არ გეგონოთ, რომ თქვენი სამარცხვინო შეთითხმული 200 კაციანი ფეიკი ფეისბუქებით რამეს დამაკლებთ. მე გესაუბრებით თქვენ ფაქტებით და თქვენ მესაუბრებით
მე უკუღმა და შემოვლითი გრძებით, მაგრამ ყველას პასუხს გაგდემ, როგორაც ანას ხვა ლაივზე მიუჩენ ადგილს და ავხდი ფარდას მის ქალობას, ანალოგიურად თქვენ ყველას, ვინც ფიქრობთ, რომ მე რაიმეში ვარ დამნაშავე ამ საკითხებში, თქვენ მე მითითხნით, ვინც ურთამაშებს და ამ თამაშებს მე ხე გამოვედი გარეთ და ყველაფერი გავარკვე, ყველაფერი დავაწყო მე შიგნით. არ მაქვს იმის საშუალება, რომ ტელეფონი მქონდეს და რაღაცებში გავარკვე, მაგრამ უკვე ყველაფერი ვიცი. მე თქვენ გაჩვენებთ, ვინ როგორი და რანაირია. სოფლელი მაინც სოფლელია, რომ ვიცერთ, სოფლელობა დამაკნინებელი არ არის, როიცოდა ისე და თუ რამით გჭირდება ჩემი დაკნინება, სხვა რამით შეგვიძლია დამაკნინოს. სოფლელობა არაფერი ცუდი არ არის, სოფელზე დგას ზოგადად ქალაქები. მიყვარხართ, კოცნით, თქვენი თაია.